მოგესალმებით მეგობრებო. თქვენი გიგა შავაძე და ეს გადაცემა ღიმილაკია. მიიღეთ თქვენი გამოსავლელი წერილი. და საგონდაბლოდ მოამზადე ორი მეგრელი მამაკაცის პაროდია. რაც შეეხება სხვა კუთხეებს, ნელ-ნელა შევეცდები ყველა კუთხის პაროდია გავაკეთე. თქვენ ნერვიულობთ. გაიხიბეთ. გიგა ახალო. მოდა ბავშვ, მოკმოხოთ. მოდა. თევდი დოჯმარეს მიდავდო ხაჩხურში. ხოლო თქვი ვაგეთ, ჯეშებ და ვარ ამეთ. აბა, აბა, ჩკომ ვაჭირო უჭირო. ბაბკომფარა, ბაბკომფარა, ბაბკომფარა. უგულ, უგულ. უგულ და ქიდიჭო. ხაშენ წალვაკი. ახალო ქიმგი, მარა წნევა მიღუდო მიჩქუდო. სიგეხან შეგაიშა. უგული გული. დიხაშ გეშასო კორონ. უგული გული. ათეში მადი და თოლებო ტყვიც. უგული გული. იგუაშკუ ბერგი და ქიგუა წინინდე იშო. სიგეხარი შეგაიშა. უმაშკუდო თენ ოჭკერის მოსობკ. მალადეც. უგული გული. მაჟია დღას. უგულგულ გამალე უბოშტოდ მურე იჭმე უკულგულგულგულგულ შობერ კაჩერა გათაკგინდ უშოს კაზედი შეძა